ყალიბების თვალეა მთელი ცხოვრება ნეგატივით ცხოვრება რა. აი მთელი დღე ადამიანს შინაგანით ნეგატიური არაფერი რო არ გიხარია, ყველაფერი რო ცუდად არის. ბედნიერებას არაფერი რო არ განიჭებს, რო ფიქრობ რომ აქ ყველაფერი ცუდია და ბავშვს ეუბნები რომ აი შენ რო გაიზდები იქ უნდა წახვიდე თორე ამ ქვეყანაში არ დარჩე რა გინდა. ნუ მოკლედ რა კარგი სოსო, დიდი მადლობა მოკლედ დღევანდელი დღისთვის. ცოტა კი არა, კარგად გადავაცილეთ ეს დღევანდელი საუბარი, ძალიან საინტერესო საუბარი და ნუ სამწუხაროდ რა ვიცი, ეგ მოცემულობაა რა და ეხა თვითონაც ყველამ უნდა ვიფიქროთ რა ამაზე რა. არ შეიძლება ამ ნეგატივში ცხოვრება რა. კი შეიძლება უფროსმა უფრო გაუძლოს ამას ხო ეხა მე შემიძლია უფრო, იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩაკირული ვარ ხო და არც ისე ბულინგის ის არა მაქვს, არც დაუშვათ იმას ზედმეტად კომენტარს არ შევხედავ რომ ეს ნეგატიური რაღაც გაქცევა მინდა ამ ნეგატივისგან, გესმის, მაგრამ გარშემო იმდენი ნეგატივია, რომ პროსტო ელემენტარულად ვერ გაექცევი. თან